ასეთ შეკითხვებს სვამს საზოგადოება, რომ რამადანში საბაჰ ნამაზს, ანუ დილის ლოცვას რატომ ლოცვილობთ ადრე? რატომ გადმოიწევა ხოლმე? ლოცვის დრო არ იწევა ძვირფასო ჯემაათ. ლოცვას აქვს თავისი დრო, რომელიც გარკვეულ საათსა და წუთებზე იწყება და გარკვეული საათსა და წუთებზე სრულდება ეს დრო. და ეს მონაკვეთი შეიძლება გაგრძელდეს 1 საათი, საათი და რამდენიმე წუთი და ასე შემდეგ. ანუ დასაწყისი და დასასრული. ზოგადად, როგორც შუამავალ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამის ჰადისებიდან ჩვენ ვიცით, ნამაზის შესრულება პირველსავე მომენტში არის ყველაზე ძვირფასი. რაც დრო გადის, თანდათან იმას მადლი აკლდება. აქედან გამომდინარე, სხვა დროებში საბაჰ ნამაზი ილოცება დროის ამოწურვას, რომ 40-45 წუთი აკლდება, ან ნახევარი საათი აკლდება მასში. იმიტომ რომ ცოტა დილით გაღვიძება რთულია და ამიტომ ეს დრო არის ბოლო მონაკვეთში გადატანილი, რომ ჯემაათმა შეძლონ ადგომა მეჩეთში მოსვლა და ჯემაათთან ერთად, ხალხთან ერთად ლოცვა. მაგრამ რამადანში ისედაც დილის ნამაზის დადგომამდე ისედაც იასლოღისთვის დგება ადამიანი, ისედაც გაღვიძებულია. ამიტომ რამადანში პირველ დროის დადგომისთანავე ლოცვა ხდება. ეს არის ამ ნამაზისთვის განკუთვნილი დრო. ახლა რამდენიმე წუთის წინ საღამოს ნამაზის დრო დადგა, იფტარი გავაკეთეთ. ის დასაწყისი იყო იფტრობი ხან, ახშამ ნამაზის დროის დასაწყისი იყო. იასის ეზანი რომ მოვა დასრულდება. იასის მოსვლამდე ჩვენ ახშამ ნამაზის ლოცვა შეგვიძლია. ვისაც ნალოცი არ აქვს, ის დადგება და ილოცავს. სწორედ იგივე ვარიანტი არის დილის ნამაზთან დაკავშირებით. ამიტომ რამადანში ისედაც გაღვიძებულია ხალხი, რაიმე სირთულე არ არის მათთვის და პირიქით უფროსი ადვილია დასაწყისისთანავე, დროის დადგომისთანავე დადგება ნამაზს ილოცავს და იმის შემდეგ თუ სადმე წასასვლელია წავა, თუ რამე საქმე არ აქვს დაწვება და დაიძინებს. როდესაც დადგება იმსაკი კალენდარში მითითებულია იმსაკის დრო. იმსაკ არაბულად ნიშნავს რაიმის დაჭერვას, რამის შეკავებას. ამ შემთხვევაში ჩვენ რას ვაშობთ? ჭამას-მას ვიკავებთ. რატომ? იმიტომ რომ საბაჰ ნამაზის დრო დადგა და აღარ იჭმება. ანუ აქ შუალედური რაიმე დრო არ არსებობს. იმსაკი თვითონ ნიშნავს საბაჰ ნამაზის დადგომას. საბაჰ ნამაზი რომ დადგა, იმიტომ აღარ ვჭამთ, იმიტომ რომ უკვე დილა არის. იმ მომენტიდან, იმ წუთიდან უკვე დილა იწყება. ამიტომ აღარ ვჭამთ. მაგრამ შეიძლება ახლა ვთქვათ, საათს ვუყურებ, ზუსტად არის. მაგრამ მე ეჭვება რომ ვაი თუ ჩემი საათი სწორი არ არის, წინ არის, უკან არის და ასე შემდეგ. ხომ ხდება ასეთი რაღაც. ამის გარომ თავი დავიზღვიოთ. ამ გაუგებრობის გარომ თავი დავიზღვიოთ, ვთქვათ 5 წუთს, 10 წუთს დაველოდები, რომ გარანტირებულად ვიცოდე საბაჰ ნამაზის დრო დადგარია. მერე დავდგები და ვილოცავ. ეს კარგია. თორემ ზოგადად იმ საკი საბაჰ ნამაზის დადგომას ნიშნავს, იქ შუალედური დრო არ არსებობს.